წარმოგიდგენთ მომდევნო სტუმრებს წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე იღუმენი ნაზარი ბასილაია და ფონდის ფინანსური დირექტორი დავით ხუჩია. დიდი მშვიდობისა, მადლობა გქონდეთ გადაცემაში მონაწილეობისათვის. ჩვენ უნდა ვისაუბროთ ფონდის საქმიანობაზე, თუმცა ვიდრე უშუალოდ საქმიანობაზე დავიწყებდეთ საუბარს, ცოტა შორიდან დავიწყოთ. როდის დაარსდა ეს ფონდი, რა ედომა საფუძვლად, ჰქონდა თორე წინაპირობას რაიმე და რატომ წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის? დილამშვიდობისა, მოგესალმებით თქვენ, მოგესალმებით თქვენს წარმომაყურებელს, პირველში მადლობას გიხდით მოწვევისთვის. მოგესალმება წმინდა ნაზარ ლეჟავას 8 წლის საქართველოსთვის, საქართველოს ეკლესიისთვის. ის გახდათ იმერეთის მიტროპოლიტი, რომელიც 1920 წელს დახვრიტეს. მისი 8 წლი არა მარტო დასავლეთ საქართველოში, მთლიანად საქართველოს ეკლესიის მასშტაბით საკმაოდ ბევრ სპექტს მოიცავს და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იყო საპატრიარქო კანდიდატურა, რომელიც კათალიკოს ამბროსისთან ერთად იყრიდა კენჭს, მაგრამ ამბროსი ხდება პატრიარქის შემდეგ ის იმერეთის მიტროპოლიტია და 1920 წელს მას დახვრეტენ საბჭოთა ხელისუფლების ფაქტობრივად ბოლშევიკური ხელისუფლების წინააღმდეგობის გაწევის ბრალდებით. მას აბრალებენ საქართველოს ეკლესიის განძევლობის მითვისებას, რომელიც პატრიარქ ლეონიდეს ბრძანებით სწორედ მის საეპარქიო სახლის ქვეშ აღმოაჩინეს და ყველაზე მთავარი რაც იყო, რომ მას ჰქონდა ესეთი დავალება კათალიკოსისგან და საკათალიკოსო საბჭოსგან, რომ ეს განძი ექვთიმე თაყაიშვილთან ერთად წასულიყო და ევროპაში გაეტანათ და იქ დაეცვათ. და წინა ნაზარი ერთ-ერთ პირად მიმოწერაში, რომელიც მისი დღევანდელ მემკვიდრეებს ან მისი ოჯახის წევრების მეშვეობით არის შენახული ეს წერილი, მან წერს თავის ერთ-ერთ საფუძველად ისეთ პოეტს, რომ მან ვერ შეძლო ექვთიმე თაყაიშვილთან ერთად წასვლა უცხოეთში და დარჩა საქართველოში და სწორედ ის ხდება შემდეგ მოწამე. ნუ მის მართველობის პერიოდში ხდება ქუთაისის საკათედრო ტაძრის სობოროს ტაძრის დაანგრევა, ის უკვე დააპატიმრებენ მას მეტეხის ციხეში ჩასვამენ და სწორედ ამ დროს ტაძარსაც დაანგრევენ. და რეალურად წმინდა ნაზარის ფონდის დაარსების იდეა ჩვენში წარმოიშვა ჩვენი სამრევლო პრინციპებიდან გამომდინარე. მოგახსენებათ, რომ ეკლესიისთვის ვალდებულებაც არის, რომ ადამიანს არა მარტო სულიერი მატერიალური მხარეც უზრუნველყოს, თუ რა თქმა უნდა აქ ამის რესურსი. და ქრისტიანობის ქადაგება ჩვენ როცა ვიწყებთ, ჩვენ ვერ შევძლებთ მხოლოდ აი როგორ გითხრათ, როცა ადამიანს მატერიალურად შია, ელემენტალურად არ აქვს საკვები და სხვა საყოფაცხოვრებო პირობები, ჩვენ ესეთი, ასე რომ ვთქვათ, დანაკრებული ვერ დაუწყოთ მას რაღაც მაღალ სულიერებაზე საუბარს. და რეალურად მოწყალების საქმე ეს პირდაპირ ეკლესიის დანიშნულებაა. მოწყალება არის უპირველესი ქრისტიანობა. და წმინდა ნაზარის ფონდის დაარსების იდეა წარმოიშვა ჩვენ სამრევლოში. იმიტომ რომ ჩვენ სამრევლოში ჰქონდა ტრადიცია, პერიოდულად ეხმარებოდით სხვადასხვა სოციალური, სოციალურად დაუცველ ოჯახებს, სხვადასხვა პრობლემას აღმოუფხვრიდით. მნიშვნელობა არა, ეს არის მედიკამენტები, საკვები, პროდუქტები, ტექნიკა. ნუ დღეს მოგახსენება საკმაოდ ძიმე სოციალური ფონია საქართველოში. და აქედან გამომდინარე, როცა ჩვენ უკვე სამრევლოში კარგი პრაქტიკაც მივიღეთ ამავდროულად, მეც ჰქონდა სხვა ფონდში აქტიკა ბერენდრეს ფონდში დიახაც გამოსტილება, ასევე ბატონი დავით ჯურხაძე, რომელიც არის ფონდის შეიძლება ითქვას მინერა ზარის ფონდის სული ჩამგმელი და ფაქტობრივად მასზე დავაშენეთ ეს ორგანიზაცია და მის გამოსტილებაზე ბატონი დავითი კიდე ხუჩია, რომელიც ფინანსებს უზრუნველყოფს ეს დაფუძნებელი ამ ფონდისა. ეს ერთმანეთს გამოსტილებები ერთმანეთს შეუერთეთ და წამოიშვა უკვე რაღაც ორგანიზაცია, რომელიც უკვე სამრევლო ფარგლებს გაცდა. დაკიდან წმინდა ნაზარის სახელი, იმიტომ დავაკავშირეთ, რომ ჩვენ ბევრი ვიფიქრეთ, სხვადასხვა, ნუ ბევრი სახელია გამოყენებული სხვადასხვა ორგანიზაციებში, სხვადასხვა ფონდებში და წმინდა ნაზარის პოპულარიზაციაც იქნებოდა, როგორც ეკლესიის უდესი მოღვაწის, არა მარტო ეკლესიის, არამედ საზოგადო მოღვაწე გახლართ ის ავტოკეფალის მოპოვებასთან ერთად ქვეყნის ეროვნულ გამათავისუფლებელ მოძრაობაში ძალიან აქტიურად იყო ჩართული და მას არსებობს ქუთაისში მისი სახლი, სადაც მის შთამომავლები ცხოვრობენ, ბატონ რევაზ ლეჟავას ოჯახი, ანუ ძმის ხაზით, იმიტომ რომ მას მეუღლე და შვილები გარდაეცვალა, ის შემდეგ აღიკვეცება მონაზვნად და უკვე ხდება მისი ეპისკოპოსად ხელდასხმა. და სწორედ რევაზ ლეჟავას ოჯახი გახლართ დღეს არსებობს ეს ქუთაისის 26 მაისის ქუჩა არის 5 ნომერში სახლი, სადაც ხდებოდა ფაქტობრივად ესეთი ეს ეროვნული მოძრაობის იდეის მქონე შეკრებები. ანუ სადაც იკრიბებოდნენ კათალიკოსი კერიონი, აკაკი წერტი, აკაკის მაგიდაც არსებობს იქ, ელენე ახვლედიანი, ნუ სხვადასხვა ადამიანები, რომლებიც ინტელიგენცია ექვთიმე თაყაიშვილი, იმ დროინდელი ინტელიგენცია, რომელსაც არ მარტო ეკლესიას, ქვეყანას დამოუკიდებლობა დღეს მოუტანეს. და როცა ნაზარის საეპარქიო სახლს ჩამოართვეს კონფისკაციას, გამოაცხადეს ხელისუფლება, მეტეხეციხიდან მას ათავისუფლებენ და სწორედ ამ სახლში ხდებოდა ამ იდეების ხორშესხმა და განხორციელება. და სწორედ ამას წმინდა ნაზარს ამიტომ მიუძღვენი ჩვენ
ამ ფონდის დაარსების და ამის სახელის მის მივანიჭეს და ამავდროულად რაც საინტერესოა რომ ჩვენ გეგმები რაც ახლა პანდემიის დროს დაარსდა ფაქტობრივად ერთი წელია და ეს მარტში მოხდა ჩვენი ფონდის ესეთ გამოსვლა ეს ასპარეზზე სამწუხაროდ პანდემიამ ჩვენ უფრო დიდი გასახანი არ მოგცა თორემ ჩვენი მიმართულებები არ იქნებოდა მხოლოდ პანდემიისთვის საჭირო გამოწვევები ანუ ჩვენ ვაპირებთ უფრო ფართო სპექტრი ქონოთ მაგრამ დღესდღეობით ეს მეტნაკლებად ვერ განხორციელდება. აი მიმართულებებზეც მინდოდა რომ მეკითხა. ბევრი საქველმოქმედო ფონდი არსებობს საქართველოში და საინტერესოა უშუალოდ თქვენი ფონდის მიმართულება რა იქნება. ვინ არიან თქვენი ბენეფიციარები და რა არის თქვენი მთავარი მიზანი? კი ბატონო, აი ჩვენი ბენეფიციარები ამ ეტაპზე არიან მხოლოდ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვები და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე მოხუცები და სოციალურად დაუცველი მოხუცები. ანუ ეს ამ სპექტრი იმიტომ ავარჩიეთ, რომ პანდემიის პირობებში ყველაზე მეტად მათ დაჭირდა ჩვენი ხარდაჭერა. ანუ ხარდაჭერა იმ კუთხით, რომ ჩვენ ყავდა ადამიანები, რომლებიც ფიქრობდათ საწყალი რომ მიეწოდებინა არ ყავდათ და იყვნენ საწოლს მიჭაჭული. ეს მოხუცებზე მაგ საუბარი. ყავს ახლა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვები, რომლებიც თქვათ არის ესეთი პრობლემა, რომ არის ცერებრალური დამბლა, რომელსაც აქვს და სხვა ცხოვრებრივი პათოლოგია და დედა ვერ ტოვებს ბავშვს ფიზიკურად, ვერ მუშაობს. ნუ მოგახსენებათ, რომ ხოლმე სოციალური შემწეობის ამარა რთულია გაიტანო თავი. დღეს ამ თანამედროვე პრობლემებში და მოგახსენებათ, ყველაფერი ზვირდება და მატერიალური პრობლემები უფრო იმატებს და ჩვენ გადავწყვიტეთ, ნუ საბჭოსთან შეთანხმებით, რა თქმა უნდა, რომელიც ჩვენ გვაქვს, რომ ქონოდა შეზღუდული შესაძლებლობის ეს კონი ბავშვები და მოხუცები ამ ეტაპზე. ეს იყო 2020 წლის ფაქტობრივი გეგმა, რომელიც ჩვენ შევასრულეთ მეტნაკლებად ძალიან წარმატებით, იმიტომ რომ მოგახსენებთ დანარჩენ საკითხებს დავითიც საუბრებს, რომ როცა არა გაქვს საქმოქმედო სტატუსი და ჯერ რიცხვ გამოდიხარ ასპარეზზე, ნუ პირველი წლისთვის რა ჩვენ შედეგი დავდეთ, ნუ თუნდაც 100-მდე ოჯახს რო შემუგეს მისცემ, ეს არ არის ცოტა. და ამავდროულად ჩვენთვისაც ყველაზე მნიშვნელოვანია წინა ნაზარის ფონდი არ არის უკაცრავად, არ არის ორიენტირებული მხოლოდ მატერიალური კუთხით დაპურებაზე, ესე რომ ვთქვათ ადამიანის, იმიტომ ჩვენ შევეცადეთ, რომ სულიერი საზოგადოებით მიგვეწოდებინა, იმიტომ რომ ეკლესია დღეს რაღაცას წარმოუდგენია, რომ არის რაღაც კონკრეტული ადგილი, რაღაც ლოკაცია, სადაც მიხვალ და აღმოგიჩენენ ნუგეში, ნებოთ სულიერს, ნებოთ მატერიალურს. Ну, ესე არ არის რეალურად. Ну, ეკლესია არის, ეკლესია არის, ეკლესია მოძრაობს, ეკლესია ვარ ჩვენ ადამიანები, ეკლესია თითეული ბრევლის წევრი. ეკლესია ყველა, ვისაც ქრისტე წამს. მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ ეს შემთხვევაში ჩვენ ფონდისთვის მნიშვნელობა არ ქონია არც მწამსაც, არც ეროვნებასაც. ჩვენ თანაბრად მივსულვართ სხვადასხვა ეროვნების, სხვადასხვა მწამსის ადამიანთან და თან ჩავრთეთ ჩვენ სასრულო პირები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ადამიანები ჩვენ მოგმართავენ, რომ მათ უნდა წმინდა ზიარების მიღება, მაგრამ უფრო თარიან სოციალურ დაუცველები. აი ახალგაზრდა მოძღვრები, რომლებიც ჩვენ სირგულ გაერთიანდნენ, ძალიან წესიერი და ეს ენთუზიაზმით მოსული ხალხი ეკლესიაში, რომელსაც ღვთისა და მოყვასის სახურება რაღაც უპირველეს ესეთ ვალდებულებად მიაჩნია და გათავისებული აქვს. ჩვენ მივდივართ ესეთ სოციალურ დაუცველ მოხუც იქნება თუ ეს ბავშვი, მასთან მიგვაქვს პროდუქტები, საკვები, მედიკამენტი, რაც შეთანხმებით ხდება, რა თქმა უნდა, ამ ოჯახებთან და ამასეულად მიდის მოძღვარი, მას აზიარებს, ზეცაცხებს და რაღაც სახურება ჭირდება, ანუ ჩვენ ადგილზე ვასრულებთ ყველაფერს და თუ რა თქმა უნდა, შემთხვევაში ვერ ხერხდება მათი ტრანსპორტირება, მათი ფიზიკური მდგომარეობა გამომდინარე. დიდი მადლობა. ბატონ დავით, თქვენთან მექნება კითხვა. ორი დღის წინ კონდეთ შეჯამება, ასე თქვათ, ფონდის საქმიანობის. როგორ შეაფასებდით თქვენ ამ ერთწლიან შრომას? კი ბატონო, თქვენ სიუჟეტშიც გამოჩნდა. პირველ რიგში მადლობას გადაგიხდით იმ კეთილ განწყობილებისთვის და ყურადღებისთვის, რაც ჩვენი ფონდის მიმართ იჩენს თქვენი ტელევიზია და ასე თქვათ, პოპულარიზაციაში გვეხმარებით და ეხმარებით ზოგადად ქველმოქმედებას. რაც შეეხება შეკრებას, რომელიც ჰქონდა რამოდენიმე დღის წინ, მამამაც აღნიშნა, ეს ერთწლიანი ასე თქვათ, საქმიანობა შევაჯამეთ, სადაც განხილული იქნა ასე თქვათ, განხორციელებული საკითხები და გეგმები, რომელიც უნდა განვახორციელოთ. ანუ აღსანიშნავი საკითხია ის, რომ იმ პირობებში გულისხმობ, რომ ფონდს არ ქონდა სტატუსი და უკვე ველოდებით, ასე ვთქვათ, განაცხადი შეტანილია შესაბამის სამსახურებში, წარდგენილია და ველოდებით სტატუსის მიღებას, რა თქმა უნდა, დადებითი განწყობით და ასე ვთქვათ, იმედით, რომ დადებითად გადაწყდება ეს საკითხი. მოვახერხეთ ამ პირობებში, რომ მობილიზება განხორციელდა დაახლოებით 32000 ლარის, რომელიც არის, ანუ შემოწირულები არიან სულად ჩვენი თანამოქალაქეები, ჩვენი მეგობრები, ასე ვთქვათ, ვინც ჩართულები იყვნენ აი ამ პროცესში უშუალოდ, ზოგი ასე ვთქვათ, ინფორმაცია ერთმანეთში გაცვალეს ადამიანებმა და ასე შემდეგ. სრულად, ესე იგი, ამ თანხის მნიშვნელოვანი მაჩვენებელს გაუსვავ ხაზს, რომ ადმინისტრაციული ხარჯისთვის
დაიხარჯა მხოლოდ 8%. დანარჩენი, ესე იგი დიდი ნაწილი, თითქმის სრული უმრავლესობა მოხმარდა ჩვენს ბენეფიციარებს. სამედიცინო დანიშნულების აგნები, მედიკამენტები, ტექნიკაც მათ შორის, აი საყოფაცხოვრებო, ნუ საკვები პროდუქტი ძირითადად. მამამ აღნიშნა ის პროცესები, რომელიც განლო ფონდმა, ასე ვთქვათ, უკანასკნელი ერთი წლის განმავლობაში და ერთი სიტყვით რო შევაჯამოთ, საკმაოდ ხო სახელფასო ფონდი იყო ნული. ანუ არანაირი ხარჯი ამ განხრით არ ყოფილა. ღირსეული საქველმოქმედო ფონდი ყოფილა. ადმინისტრაციულმა ხარჯმაც სრულად ის 8% რაც ქვის შეადგინა მხოლოდ ამ მხოლოდ ასე ვთქვათ რეკლამის და პოპულარიზაციის თვის გაწეულმა ხარჯმა. ნუ შეკრების ასე ვთქვათ ერთ-ერთი მიზანიც უბრალოდ ის იყო რომ მომავალზე გვესაუბრა და შემართებით კვლავ ვაგრძელებთ ცდილობთ უფრო მეტი ადამიანი ჩართოთ ისე ჩვენი მეგობრები, ახლობლები, ნაცნობები, ვინც ჩვენს გვერდით ზოგი მატერიალურად ცდილობს, ზოგი გარკვეულ სხვადასხვა აქტივობებით ცდილობს ჩაერთოს და დაეხმაროს იმ ადამიანებს, რომელსაც ეს ყველაზე მეტად ჭირდება. ძალიან დიდი მადლობა. და ვიდრე საუბარს დავასრულებდეთ, მამო, თქვენ მინდა გკითხოთ, ზოგადად ქველმოქმედების არსი რა არის? რატომ არის აუცილებელი, რომ ჩვენ ყველა ჩართულები ვიყოთ ამ პროცესში და არა მხოლოდ მრევლის წევრები ზოგს მაგალითად არ აქვს ფინანსური შესაძლებლობა იმის რომ ადამიანს დაეხმაროს ამ დროს რა შეუძლია რომ მან გააკეთოს აი იცით ჩართულობაზე პირველ რიგში არის სვალდებულება ყველა პირველ რიგში ვიწყებ მაინც ქრისტიანით იმიტომ რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ ეკლესიის წიაღში წარმოიშვა ეს ფონდი და წმინდა წერილის სახელს ვატარებთ პირველ რიგში არის ის რომ ყველა ქრისტიანს სვალდებულება და ჩვენ სახარების ეულემის არაერთი მაგალითი შეგვიძლია მოვიყვანოთ და სამარტელის იგავისაც ახსოვს იქ უკვე ადამიანი მიხვდება რომ ეს მისი პირდაპირ სვალდებულება ეს არის პრაქტიკული ქრისტიანობის აუცილებელი მხარე მოწყალება და მოწყალება არ ნიშნავს ხოთ მატერიალურ მოწყალებას. მოწყალება არის სულიერი მხარე ადამიანისთვის. და ჩვენ ვისულოთ ადამიანებთან, ეყოფილა ესეთი მოხუცი 99 წლის კაცი ომის ვეტერანი, რომელსაც მოსაუბრე არ ყავდა. 45 წუთი ვიყავით ადამიანთან მინიმუმ და სიტყვა არ გვითქვამს. ხოდ საუბრობთ ჩვენ უსმენდით, იმიტომ რომ ეს მარტო ხელა შული გარდაცვლილი ყავს და მარტო მოსაუბრე ჭირდებოდა. აი ჩვენ ყველა ადამიანს ვთავაზობთ რომ მოვიდნენ ჩვენთან, თუმცა არ აქვს ფინანსური რესურსი რომ რაღაც ჩადონ ნებისმიერ ადამიანსაც თუნდაც პროდუქტი მიუტანონ, ჩვენ ვაძლევთ ამ ფინანსურ ხარესაც ჩვენი ფონდის სხვა, ნუ შემოწირულობის მეშვეობით რა თქმა უნდა და ის მივიდეს და უბრალოდ ფონდის სახით იყოს მოხალისე. უბრალოდ მონაწილეობა. რა თქმა უნდა, მიუტანოს გადასცეს პროდუქტი, მოუსმინოს ამ ადამიანს, გაიგოს მისი ტკივილი და ცოტა ხანი გაატაროს 9 საათი მასთან. აი ესეც უკვე დახმარებაა. მაგრამ მე კიდევ ერთ რაღაც მინდა ხაზი გავუსვა და დავითმა აღნიშნა რომ თქვა ჩვენ არა გვაქვს დანახარჯი სახელფასო არც ერთი თეთრი ეს რატო ხდება იმიტომ რომ რეალურად ჩვენ ყავს შვიდკაციანი საბჭო სამოთვალყურეო რომელიც ყველა ჩვენს სამრავალ წერილს წარმოადგენს და ადმინისტრაცია გვაქვს ასევე ისევე ვინც აკავს ყავს იურისტებად და ფინანსური დირექტორი გენერალური დირექტორი დავით ჭუხაძე ნუ ყველა ეს ადამიანები რომელიც ჩვენ ჩამოთ ყველა მრევლია ერთი არის შეწყვეტების მენეჯერი მეორე არის საზოგადოებრივი ურთიერთობის მენეჯერი იურისტი და ასე შემდეგ ყველა უსასყიდლოდ დათქმარება უსასყიდლოდ ანუ ეს ჩვენ გავითავის ეს იყო ჩვენი ვალდებულება. ეს არის ჩვენი ქრისტიანობის დადასტურება და პრაქტიკულად ხადაგება ქრისტიანობის. და ამიტომ ამ კუთხით ჩვენ არა გვაქვს პრობლემა, რომ ეხლა ერთი სპეციალისტი გვჭირდება მარტო ეს მარკეტინგის პროექტების მენეჯერი. სხვა ყველა გვაქვს, ამასაც ალბათ შევავსეთ და რეალურად გეგმები ძალიან დიდია. და საქველმოქმედო მიმართულება ზოგადად რასაც დღეს ჩვენ ქვეყანაში ვაკვირდებით, არ უნდა იყოს როგორც იცით, აი ღირსებას არ უნდა ულახავდეს ადამიანს, როცა შენაკეთებს შენი საქმის რეკლამას. ანუ როცა საქველმოქმედო ორგანიზაცია მიდის კონკრეტულ ბენეფიციართან თუ ადამიანთან, მას არ უნდა კონდეს, აი თქვათ, შეურაცხყოფის განცდა. იმიტომ რომ ესეთი კადრები არ უნდა წარმოაჩინო, არ უნდა იყოს ესეთი ტექსტი დადგმული, არ უნდა იყოს ეს რაღაცა, ესეთ ხელოვნურობას არ უნდა შეიცავდეს და არ უნდა манипуლირებდეს რაღაცა ცრემლებზე. აი ადამიანი არ უნდა იყოს ორიენტირებული ატირო პირდაპირ ეთერში თუ რა ვიდეოში და რა თქმა უნდა ის უნდა დატოვა ადამიანად როგორც სულიერი ხარეც უნდა დაიცვა მისი არა მარტო შეიძლება აძლევ რაღაც მატერიალურ დიდ ნუგერს მაგრამ უნდა შენ ართმევს შინაგან სულიერ ღირსებას ეს ძალიან რთულია ძალიან დიდი მადლობა მამამ დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის თქვენს ფონდს დიდი მადლობა რომ ასეთ კეთილ საქმეს აკეთებს და ასეთ კარგ მაგალითებს გვაძლევს პრაქტიკული ქრისტიანობისას და წარმატებებს გისურვებთ ჩვენ ტელემოყურებელს შევახსენებრო წმინდა ნაზარ ლეჟავას სახელობის ფონდის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე იღუმენი ნაზარი ბასილაია და ფონდის ფინანსური დირექტორი დავით ხვიჩე იყვნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები